და მე მინდა სტუდიაში ვიხმო ფირად იარდიმი. აშით შევეგებოთ. გამარჯობა. როგორ გიკითხოთ, როგორ ბრძანდებით? თქვენ როგორ ბრძანდებით? ძალიან კარგად, აი, პოზიტიური განწყობაზე არიან ჩვენი ჟურის წევრებიც. მეც სუპერ პოზიტიურ განწყობაზე ვარ და სუკაი ხასიათზე ვარ. მე ერთი რამე მაინტერესებს. კი. საიდან ბრძანდებით? თურქეთიდან. თურქეთიდან. კი. ძალიან კარგი. აქ ცხოვრობ? კი. ძალიან კარგი. რაები მოგვიტანე? თურქული ხუმრობებია? იმერული. იმერული. დაბადებული ციხთან. როგორ? დაბადებული ციხეში ხარ? დიახ. და საქართველოს საიდან? აა, ნახევრად ქართველი ვარ. აა, ნახევრად. თურქულ იმერულ დიალექტზე ისაუბრებთ ალბათ. შეხცხვეში, შენ თურქულ ისა და ქართულ. თურქულ იმერულ დიალექტზე. და მე ვერ ვისწავლე. რამდენი არის მოგება საერთოდ? შენ ისალე, მაგრამ მე თურქული ვერ ვისწავლე. 1000 ლარი. მე თქვენსკენ ვარ. მოკლედ თავარია რომ მონდომება გქონდეთ და თავარია რომ არ შეარცხვინოთ არც თურქეთი და არც იმერეთი. ბატონო. ამიტომ შეავსებდი თქვენ ანკეტას და აქედან გამოჩნდება როგორი იუმორით ხართ მომზანებული აქ. მე უკვე მერიდება ჩემი კოლეგები. ყველას მე მევასებ. რავა ყველას მევასებ. რავა ყველას მევასებ. სიმონო, ანუ ერთხელ ვიხუ, ეს ვიხუმრე ერთხელ. და იმნაირი ხუმრობის დედას უნდა კარგიც. ამ შეობაც ნახევარში რომ მართალი არ იქნებაო. ნახევარი და უბედურება ისაა რომ შეფშეთქვაში 100%. აუ, რამდენს ლაპარაკობს რა, რამდენს ალაპარაკებს. ამოჭერით რა, ამხარ. შენ რამდენს დუმხარ მაშინ? რა არის, რამდენს ლაპარაკობს, გადავირიე უკვე რა. ხო, გავიგეთ, გავიგეთ, რომ ის გადაგარჩენ. ხო, ბრატო. ვიმიტო. მიზეზი წაიკითხე. ხო. თქვენ რომ იხჭობდეთ რომელი ჟიურის წევრმა გინდათ რომ გადაგარჩენ. ხედეთ და მიხვდებით. ხო, მოხედეთ. ხო, მერე შეხედეთ, ხო. გადასარევია. არც ერთი გადასარჩენი არა ხარ, მეტი. ძალიან კარგი. ბალხაზი ხელჩაი. კიდე რა წერია, საინტერესო რამე? კიდე. რა წერია კიდევ და რაში დახარჯავ მოგებულ ფულსო და აი სახინკლე, აი ხაბაბი, აი ხაშლავა, აი მწვადიო. ეს გადასარევია. რა ქნა? ჩემ მოსყიდვაზე ხვარაფერი წერია საინტერესო. როგორ წერია მაგას? წერია, შენზე წერია, ბატონო ზურა, ფული ჯოჯოხე ზანათებსო, ხო მიციო? აბა სახინკლეო. აბა სახინკლეო. სახინკლეო ისიც ეს სახინკლე ანათებსო. სახინკლეში შენ და კობა მიდი ხართ? ხო, აბა რა თქმა უნდა. ხო. ხო და გაგიცინოს კობა. გადარჩენას აღნიშნავენ. ზუსტადაც არა შეესავით. ეს საერთოდ არ გავიცი. შენსავით ის ვიქნები, უზერო იყება და ჟმურზე რომ ფარდები. მე საერთოდ არ გავიცდით, აი. ძალიან კარგი. ბატონო ფირად, მე დარწმუნებული ვარო თქვენ ჩვენი გადაცემის წესები იცით, მაგრამ მე მაინც შეგახსენებთ. არაფერი არ შესულა ისევე ძველებული წესებია, მაგრამ მაინც შეგახსენებთ და ჩვენ მაყურებელსაც შევახსენებთ. სულ გაქვთ 5 წუთი. ეს 5 წუთი დანაწევრებულია თითოეულ წუთად. პირველ წუთში თუ გააცილებთ ჯიურის, მოიგებთ 50 ლარს, მეორეში 100 ლარს, მესამეში 200, მეოთხეში 400, მეხუთეში 1000 ლარს. ნებისმიერ დროს შეგიძლიათ შეწყვიტოთ თამაში თუ რაღაც გარკვეულ თანხას მოიგებთ. და კიდე არის ოქროს წესი, ზარდახშების თამაშ ვეძახთ. ვეძახით ამას ჩვენ. მოკლედ თუ 400 ლარამდე კარგად ითამაშებთ და გადაწყვეტთ რომ 1000 ლარზე ითამაშოთ და ჯიურის ვერ გააცილებთ, მე შემიძლია შემოგთავაზოთ ზარდახშები თამაში. რომელშიც დევს 1-ში 200 ლარი და მეორეში მოგეხსენებათ არაფერი. თუ გამოიცნობთ ის 200 ლარი თქვენი იქნება. ხო, ყველაფერი გასაგები? დიახ, გასაგებია. თუ გასაგებია და შესავალი არაფერი არ გნებავთ, ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ. დიახ. კი ბატონო? კი ბატონო. როცა მეტყვით დავიწყოთ. დავიწყოთ. მოემზადოს ჟიური. თამაშობს თურქი იმერელი თუ იმერელი თურქი ფირათი 1, 2 და 3. მე გიორგი მქვია. მაგრამ ზმაკაცების შეჩემას და სხვა რაღაცებსაც მეძახიან ხოლმე. ძმები რომ გადავიპარსო ამ დარბაზში უკვე ორი ჩაინიკა ვიქნებით. მაღალხაზე ერთ შერაუდი ხარ, ორისადან არ გინდა მერე? თუზებ კარგი იყო, კარგი იყო, კარგი იყო, გილოცავ, გილოცავ პირად. გილოცავ. გაიღიმა, გაიღიმა, გაიღიმა. ორივეს რეაქცია მაინტერესებდა ამასობაში. 50 ლარი თქვენია. გილოცავთ? ალბათ აგძელებთ. ერთს ვერ ვიტან და ორი. რა თქმა უნდა, ბატონო. ნამეტანი ბევრი იქნებოდა, ხო? მოემზადოს ჩვენი საყვარელი ჟიური. კაცმა თქვა რომ 1000 ლარზე არის მოსული. მოემზადოთ 1, 2 და 3. თუ
თუ ზებრაზე მე და ჩაინიკა ერთდროულად გადავალ, სხვა მეტი ვერავინ გადავა იქ. გუშინ ჩაინიკამ თხოვა თანამედროვე სტილის ქალი გამაცანიო და დღეს ელექტროჩაიდანი მოუტანე, იმედია გაერთოვით. ეხლა მინდა მოგიყვეთ კობა ბარათელის ეროტიული სიზმარი. შუა ბაღში იდგა კობა, ხელი შეეჭირა დიდი რკინის ჩაიდანი და რწყავდა და რწყავდა. წავდა და რწყავდა. კარგიო! კარგიო! ბრავო! ბრავო! ასი ლარი თქვენია, გილოცავ? რას წავდა, რას? ნეტა რას რწყავდა ეს? ისი მომწავია ეს, რამის მომწავია ესა? აი, მე მწავდი, ხო? მწავდი რომ არ გამხმარიყავი. მე რო არ გამხმარი. შეზაზრუნავდა ანუ. აი, აი. 100 ლარი მოიგო კაცმა. გილოცავ. გავაგძელ. რა თქმა უნდა. მოემზადეთ. კობაზე გაკაცობილი ხო ყველაფერი? არა. არა. თამაში არის 200 ლარზე. 1, 2 და 3. ზესტაფონის ლიმონადის ქარხნის დირექტორს ბავშვობაში ქიმიაში სულხუთები ყავდა. იმპოტენტმა მექანიზმ ქორწინების პირველ გამეს ცოლთან დომინო ითამაშა. სუპერმარკეტის გამყიდველი ორგაზმის დროს ასეთ ხმას გამოცემს. პიპ. კომპანია GVP-ის დირექტორი ცემენტის ქარხნის დირექტორს ჩაეხუტა და გაქვავდა. ძალიან გამხარი კაცი მეორე სართულიდან მეცხრეზე გადავარდა. მიყვარს ხუმრობები გამხარკაცებზე. კარგი იყო, კარგი იყო სასკა სიცილი. ჩაიდანს 200 ლარი მოიგეთ, გილოცავთ. კარგად მიდიხარ ძალიან. ისიც კარგი იყო, მერვე და რომ მეცხრეზე გადავარდა. ხო, ძალიან კარგია. 200 ლარი თქვენია. ხა, ისიც კარგია. ეხლა ცემენტიც კარგი იყო. ცემენტიც. კი. ნერვა რთულდება. ეს ამბავი. 200 ლარი თქვენია. ბევრი გაქუმრობები. დიდი და გარაფე მე დარჩენილი და მოდი შევწყვიტავ. აბა, დასამე თამაშო. მინდოდა. ყობამ შეგაშინა, ხო ყობამ. არა, მე კი არ შევას, მე გამიხარდა. დაწყვეტილია? აღარ აგძელებ. არა. ძალიან კარგი, მაშინ. კარგი. აპლოდისმენტებით დააჯილდოთ ეს ადამიანი. და მე გადავცემ თავის ყუთნილ 200 ლარს. წადი, გაყევი ახლა, გაყევი. მიდი, შენც წადი. დავაი, წადი. სახიკლესი მიდი. ხო, თქვენი მიდი. წადი ეხა სახიკლესი. აა, რატომ აცადე? წადი. კეჩოტი. გაყევი და მე და ლალიკო მივხედავ წადი. წადი ახედა. მას ვინ არის? მაშინ ას. ვერ მოვიშო. უბას მიჩო. ის არ წავიდა. აბა კარგად. აკ რა გაიყოფილა? ერთი ნახავ რას იზამ თუ ჩემ. წადით კაცო ერთი წადი. ნახავ ერთი უ ჩემო რა. რა გაიყოფილა? მოუწია ბალიშები ისე. სანამ სანამ გაბზანდებით? უბას არ მეუბნები? თქვენ გეუბნებით? სანამ გაბზანდებით? მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენი პროდიუსერები აუცილებლად გადმოგცემენ ზესუმზირას მარტინს. გადმოგცემთ. ხო, ეგეც ერთად ჭამეთ ამდენი ზესუმზირა, კიდე ორს გაგატანთ, ესეც და ჭამეთ. უკვე სავითი დაკა. კარგად ნახონდის. დაიხარე, დიდი მადლობა. ადი იქით. მადლობა რომ მონაწილეობა მიღებინეთ. მოვიგეთ ანხა, ძალიან კმაყოფილი ვარ და ყველას გირჩევით რომ მოხვიდეთ გაცენებაში.